Έτσι θα είμαι με δρός. Θα λέω σας χαρούλο, δά. Ράσα κουλ σατ κένι μιζε ζυγουάκ πρέον δελή σεκρός. Αλλά τα τσί δύο αυσνά ამ დასაწყის. Არის არიან წერლები, რომელთა წიგნები კვდება აი იმავე დღეს, რა დღესაც მიდის სამცხოვრებიდან ავტორი. გოდეზე ჩოხლთა პირიქით მოხდა, იმიტომ კი არა, რომ კითხველი სიცოცხლე შეაკლდა, მაგრამ მისმა წასვლამ რაღაცით არ ცნობინა ამ ქართველ კითხველს, რომ ეს აუნაზღაურებელი დანაკარგია და მასთან ალბათ აი ეს შეუძლებლობა, მასთან უკვე პირადი ნაცნობობის, მისი მოსმენის, მასთან შეხვედრის, სულაც მოუნდა აინაზღაურებინა მასთან აი ამ ლიტერატურული ნაცნობობით, მის წიგნებთან, მის შემოქმედებასთან მიახლებით, თუ ძალიან ზეაწეულად ისწერებს ეს. და ამ დროში შეიძლება მინდოთ უკვე როგორც კრიტიკოსს და როგორც გამომცემელს, რომ გოდერძე ჩოხლის არის ერთი იმ მწერალთაგანი, რომლის ტირაჟები საქართველოსთვის, აი ამ პატარა ქვეყნისთვის და მოდი უცმელად ვთქვათ გაჭირვებული ქვეყნისთვის არის აი ესეთი სრულიად გამოუგნებელი ნებისმიერი ჩვენ ხელა ქვეყნისთვის და ძალიან ასეთ აი ფეხზე მდგომი და ასეთ აი წარმოყვართ ახლა ეს სიტყვა წარმატებული ქვეყნისთვის. აი ეს მკითხველური ინტერესი გამოხატულება არის გოდერძე ჩოხელის რაც უდიდესი შინაღანი ღირსების, აი მისი მწერლული ღირსების. ეს რასაც ჩვენ ვხედავთ ანარეკლი არის მხოლოდ მისი ბიოგრაფიის და შეიძლება არც თუ ზუსტი ანარეკლი, რადგან კინო ცოტა სხვანაირია, ცოტა უფრო ზედაპირულია კინემატოგრაფი. აი ეს აი ამ აფიშირებას მოითხოვს, აი ამ წარმატებას მოითხოვს, ამ პრემიებს მოითხოვს და აი ეს სიგელები, ეს პერფექტი რაც ის ქსიამონებს და როყურებს და ისინი არის რა ვთქვა აი ერთგვარი ნიშანსვეტები მისი ცხოვრების, მაგრამ ყველაზე მთავარი რაც მას უნდოდა ეთქვა, მე მაინც ასე მგონია და არა იმიტომ რომ ლიტერატორი ვარ. სხვაჯერ უფრო მეტად წილა ჩვენ არა მწერალთა კავშირში, არამედ თეატრალურ ინსტიტუტში ხდებოდით, სადაც 20 წელი მუშაობდი და სადაც ხშირად მოდიოდა ხოლმე გოდერძე. არის აი იმ განსხვავებულ სოფს ახმაში, რომელიც საერთოდ არ ახასიათებს ქართველ ადამიანს, იშვიათად ახასიათებს, რასაც ქვია რეფლექსია და რისი ზუსტი ქართული ადეკვატიც კი არ აქვს. და რაც რაღაცა ძალიან სიღრმისეო, აი თუ ეხლა აი ამ ეს გავშიფრა ამ გამოსვლას, ძალიან სიღრმისეო და ძალიან ტკივილიან დაფიქრებას გულისხმობს ცხოვრებაზე. მე სპეციალურად ათ რომ მოვდიოდი, ამომიწერე დასასრული ჩემთვის ყველა ერთ-ერთი ყველაზე ძვირფასი რომანისა საზოგადოდ ეს არის ადამიანთა სერდა გოდერძე ჩოხელის და აი ასეთი ფინალი აქვს და აი ფინალი ამ რომანისა მე მგონი აი ხა სიტყვა თამაშისთვის არ მინდა გამოდგებოდა ეპიგრაფად მისი ცხოვრებისა. რა არის სიცოცხლე? სიცოცხლე სევდა არის, ადამიანად ყოფნის ტკბილი სევდა. სიკვდილი სიკვდილი სევდა არის, ადამიანად არ ყოფნის სევდა. აი ამ სევდით იყო გაჟღენთელი მისი ცხოვრება. აი ამ ტკივილმა და რაღაცა დაღარა და გამოძერწა მისი იერი და არამარტო გარეგნული იერი, ლიტერატურული იერი. და აი როდესაც წავიდა, სულ ყველანი მიგზნო, რომ რაღაც ისეთი ტკივილიანი ადგილი გამოცარიელდა, რომელსაც ვერავინ ვერ შეავსებს. ვერც ერთი ძალიან საინტერესო, ძალიან დინამიური, ძალიან ისეთი აი მძაფრი ინტრიგით გამორჩეული რომანების სათუ მოწყობების ავტორიც კი და ვერც ერთი სხვა კინემატოგრაფისტი. აი ამიტომ გონია, რომ აი ამ სევდიანმა ცხოვრება, აი ამ არაჩვეულებრივმა ბიოგრაფიამ სიკვდილს შემდგომ ჩვენ დიდი სიხარული მოგვიტანა, მაგრამ ამავე დროს ამ სიხარულში არის კიდევ ერთი გაკვეთილი, რომელიც გოდერძე ჩოხელმა დაგვიტოვა ჩვენ.
და რაღაც ერთი მათგან ესეთი ზნეობრივი მაგალითი ალბათ რომ ადამიანი არ შეიძლება ყოველთვის კარგ ხასიათზე იყოს და ხანდახან თავის თავთან მარტო დარჩენილმა უნდა იფიქროს იმაზე რომ ვიღაც ძალიან სევდიანი კიდე ცხოვრობს ამ ქვეყანაზე და მართალია ერთის ის სევდიანი ადამიანი წავიდა ჩვენგან მაგრამ მისი გახსენება მის შემოქმედებასთან მიბრუნება ჩვენთვის სულ ყოველთვის იქნება ძალიან დიდ ღრმა და ადამიანისათვის ყველაზე სათუთ საგანთან მიბრუნება და სათუთ მოვლენასთან აი ამ მოვლენას სევდა და ტკივილი ქვია.